სახელმწიფო ბირთვი ტრაგედია. ასე შეაფასა თეატროლოგიანმა ციხეებში წამება და პირობადა რომ თითოეული ასეთი ფაქტი გამოძიებული იქნება. იუსტიციის მინისტრი არჩილ კვილაშვილის განცხადებას გამოეხმაურა, როგორც მთავარმა პროკურორმა განაცხადა, ციხეებში პატიმრების წამების კიდევ არაერთი ფაქტი შესახებ გახდა ცნობილი და პროკურატურას აღნიშნულზე მტკიცებულებები გააჩნია. Არც ერთი პატიმრის ცუდადმოპყრობის ფაქტი წარსულში არ იყო ხოლმე გამოძიება, რამაც ხელი შეუწყო დაუსჯელობის სინდრომს ციხეებში და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, სამწუხარო ფაქტი და მე პირდაპირ ვიტყოდი სახელმწიფოებრივი ტრაგედია, როდესაც პატიმარს ის ექცევიან ციხეში, როგორც ეს ჩვენ ვიხილეთ. ამიტომ კონკრეტულად რომელ საქმეს გულისხმობდა, მე განმარტებლად ვერ გამოგადგებით ამ შემთხვევაში მთავარი პროკურორის სიტყვების, თუმცა გამოძიება არაერთი ცუდად მოპყრობის და მათ შორის წამების ფაქტზე მიმდინარეობს.